მოვამზადოთ ტკბილი ბრინჯი. ზეთში მოვთუშოთ ბრინჯს. გარეცხილი წყალგავლებული ბრინჯი. 1 წელი პატარა ჩავაგდოთ. Всё, დაიწყო შებროწვა. მშვენიერ. ჩავყაროთ დანარჩენი ბრინჯი. ბრინჯს ბრაწავთ, მე გამოვიყენე ბასმათის ჯიშის ბრინჯი. 1 ჭიქა ბრინჯი, 1 ჭიქა წყალი. ეხლა უნდა მოიქაროს ზედმეტი წყალი, მაგას დაჭირდება 5-10 წუთი. სანამ ჩვენ ველოდებით, რომ წყალი ამოიქაროს ბრინჯიდან, შევწოთ გემრიელობები. ნუ იპარავ. შავი ქელიავის და გარგეის ჭირი. დაბალ ცეცხლზე ოდნავ დაუბრაწყვეთ. ქიშმიში თეთრი. ესე იგი, ზედმეტი წყალი რომ ამოიქარება ბრინჯიდან, თან ღუმელზე ბრინჯი იხარშება პარალელურად. როგორც კი ამოიქარება ზედმეტი წყალი, ყველაზე დაბალ ცეცხლზე 5-7 წუთი. როცა უკვე გამორთავთ, ხანდახან ანუ ზოგი ამატებს შაქარს, მე ბავშვების გამო უპირატესობას ვენიჭებ თაფლს. ასევე შეგვიძლია ცოტა დარიჩინი მოვაყაროთ. ბრინჯი თითქმის მზად არის, ამიტომ ახლა მე დიდად არ მიყვარს, მაგრამ ბავშვებს ძალიან მოსწონთ. შევაყაროთ ცუკათი. და დავაფაროთ თავსახური. რომ ოდნავ შევბილდეს ცუკათი. მაინც ცოტა უხეშია. ტკბილი ფლავი ქიშმიშით, ცუკათებით და ჭირით.